ეს არის სტილის არხი რადიო იმეცე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით 7-8 ნოემბერს ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების ევრაზიის ქვეყნების საერთაშორისო დეგუსტაცია კონკურსი საქართველოს ღვინის სამშობლო გამართება. ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც ასეთი ტიპის ღონისძიება გამართება, ასეთი მასშტაბური სახით გამართება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ლადო უზუნაშვილი, ენოლოგი, მეღვინე, საერთაშორისო დონის კონსულტანტი ღვინის წარმოების მენეჯერი საქართველოში, ავსტრალიაში, საფრანგეთსა, უკრაინაში, მაროკოსა და კიდევ სხვა ქვეყნებში, ენოლოგიის დოქტორი, საერთაშორისო მსაჯი მსოფლიო ღვინის კონკურსში ბრიუსელში, შემსრულებელი კომიტეტის პრეზიდენტი საერთაშორისო ღვინის შეჯიბრებებში, ამერიკული ღვინის საზოგადოების წევრი, სასმელების სავაჭრო ქსელის წევრი, 6 წარმატებული გაშვებული ღვინის ქარხანა, 5 პოპულარული ღვინის პორტფელი. სპეციალურად დასრულდა რაღაც ნაირად შეგვექნას წარმოდგენა, რომ ადამიანები, რომლებიც ამ კონკურსის უკან დგანან, არიან ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის მქონე პიროვნებები და გარდა ამისა, მათ აქვთ ასევე განსაკუთრებული დამოკიდებულება არამხოლოდ ამ სასმელის მიმართ, არამედ იმ საქმის მიმართ, რომელსაც ისინი აკეთებენ. ბატონო ლადო, მართლა ძალიან გრძელი რეგალია გამოვიდა და ჩვენს სარეკლამო ჭრის დროს ჰქონდა ვეთქვი ჩვენს მენეჯერს ძალიან საინტერესო საუბარი არამხოლოდ კონკურსის შესახებ, არამედ ღვინის კულტურის შესახებაც. მაგრამ ირმა, მოდით მივაწოდოთ მწმენელებს მნიშვნელოვანი ინფორმაცია უშალთ აი ამ კონკურსის შესახებ. 7-8 ნოემბერი პირველად საქართველოში. რა დატვირთვა აქვს ასეთი ტიპის კონკურსებს? დადებითი მხარე და უარყოფითი მხარე. მოგესალმებით მწმენელს. თქვენამდე ყველა კონკურსი თავისუფლად საინტერესოა. და ამ კონკურსაც თავისი ძალიან სერიოზული დატვირთვა იქნება. თუნდაც ის, რომ საქართველოს ღვინის სამშობლო ამგვარი წარდება, კონკურსი უკვე ხას უსვამს თვითონ ამ ინიციატივის მნიშვნელობას. დადება ოივის ეგიდით და გვეყოლება ძალიან მაღალი პროფილის სამსაჯო პანელი, ასე ვთქვათ. დიახ. არა მარტო შავი ზღვის აუზის ქვეყნები, არამედ მთელი მსოფლიოდან, ვისაც სურვილი აქვს ამ კონკურსში მონაწილეობის მიღების, იღებენ მონაწილეობას. თვითონ კონკურსების ფენომენი სოფლიო მეღვინეობის ისტორიაში ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ დატვირთვას ატარებს. ბევრისთვის კონკურსი არ არის ის, რომ აღმოაჩინო სოფლიო საუკეთესო ღვინო, ბევრისთვის კონკურსი არის ზუსტად ის გზა, რომ აღმოაჩინო სოფლიო საუკეთესო ღვინო. დღეს კონკურსები ძალიან მომრავლდა სოფლიოში. საქართველოში რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს შენიერული კონკურსი იგივე დაუშვათ ვინ ექსპოზე, ჩვენი ქართული კონკურსი. მაგრამ მათი სიმრავლე არ შეიძლება ცალსახად იყოს მოაზრებული ან უარყოფითი ან ძალიან დადებითი მოვლენა. მე უფრო მოდით ორივე მხრიდან გავსაჯოთ ეს სიტუაცია რანაირად, რანაირად შეიძლება დაუშვათ გამოვიყენოთ ღვინოების აღმოჩენისთვის და მათი პოპულარიზაციისთვის, ხო? პატარა ისტორიას გავაკეთებ თქვენის ნებართვით. პირველი კონკურსი კაცობრიობის ისტორიაში დაფიქსირებულია 1224 წელს, აი ესე ადრე. თქმის 800 წლის წინათ საფრანგეთში იყო ასეთი ჯვაროსანი მეფე, ფილიპ ავგუსტუსი, რომელიც იყო ომისა და ღვინის მოყვარული კაცი, ასე ვთქვათ, და დაავალა თავის ქვეშევნოებს, რომ მოეგროვებიათ ღვინოები, დაახლოებით 70-80 ღვინო მოეგროვეს. და არც მეტი არც ნაკლები ამ ღვინის კონკურსის საჯობა ჩაბარდა ინგლისელს. არა ფრანგს. ძალიან საინტერესოა, კი. და როგორც ამ ცნობილ რომანში, რომელიც დაიწერა ამ კონკურსის შესახებ, თუნდაც ავტორი აღარ მახსოვს გვარი, მომიწევებთ ალბათ გავიხსენებ ცოტა ხანში, აღწერს მას ხონა ძალიან ლიმიტირებული ცოდნა ფრანგულის. დიახ. და იყო ესეთი სცენა, როდესაც მიდის ამ რიჩი და სინჯავს ღვინოებს, სელებრეიტიდ, ანუ საზეიმო ღვინოები, იმას ტოვებდა და რომელსაც იმაშებოდა, ვქვი, უარყოფდა, იმას ჯოხით აგდებდა იმდა, ვქვი, მაგიდიდან. გაიმარჯვა კიპროსის წარმომადგენელმა. კი. აი ამ კიპროსი, სადაც თვითონ ფილიპ ავგუსტუსი გაჩერდა მესამე ლაშქრობის დროს და ძალიან დიდი ზიანიც მოუტანა ამ ქვეყანას თავისი ჯარით. ამ ღვინოს ქვია კომანდარია. ღვინის ისტორია იწყებოდა ჩვენს დაახლოებით 400 წლით ადრე, როდესაც ჯიშებს კრეფავდნენ, ორი ჯიში, ერთი თეთრი და ერთი წითელი.
აშრობდნენ და თითქმის უკვე ეს შემაგრებული ღვინის კონდიციამდე მიყავდა და თითქოს ჩებდა ყაიმებოდი შე. დიახ. ეს ჩემი გადაფრენების ბრალია. 400 წელი ესე იგი ჩვენს აღსვენდა და მე აქამდე ხო ამ ხელა ისტორია და ჩებოდა ეს ღვინო თკბილი და რატომღაც ამ მასში რა ქვია გამაში ღვინოების ამ დელმა დიახ მონახმა აირჩია ეს ღვინო. ღვინო რომელსაც ჰქონდა თავისი ამ ფისებები და წარმოიდგინეთ ეს არის ის პერიოდი როდესაც 500 წელია მეღვინეობაში მინის შუშის გამოჩენამდე. დიახ. ამდენ რთული უნდა ყოფილიყო სხვადასხვა ჭურჭლებში ღვინის გაკეთება მაშინ. დაავადება სტილისტური აუშავს რაღაც ზადები ყველაფერი უნდა ყოფილიყო, ხო, მაშინ. ანუ ღვინო ეს კაცობრიობის ისტორიის ერთგვარი სახე არის, იმიტომ რომ ზუსტად როგორც ვითარდებოდა კაცობრიობა, ასევე ვითარდებოდა ღვინის კულტურა. რა თქმა უნდა, როგორც ყველაფერი დანარჩენი ალბათ თანაც გემონება იცვლებოდა, ხო? დიახ. ადამიანებს კრიტერიუმები თუ იცვლება ღვინის შეფასების და იგივე ჩვენ დეგუსტაციაზე საუბრობთ და კრიტერიუმების შეფასებები რა თქმა უნდა იცვლება, იმიტომ რომ თვითონ სტილისტური მიდგომა იცვლება ღვინოებთან და ჩვენ წარმოვიდგინეთ თუ რაღაც ლიმიტირებული რაოდენობა იყო წარსულში წარმოშობის რეგიონების, ხო, ეხლა ღვინო და ვაზი ისე გამრავლდა ყველგან რომ ახალი რაღაცები უნდა ვეძებოთ, ხო? კონკურენცია გაიზარდა, ასე ვთქვათ. თავაზობენ რაღაც ძალიან ისეთ წარმომადგენლებს მეღვინეობის ხელოვნების, რომელიც ჯერ გასინჯული არც ყოფილიყო. კი, ვიცით რომ შინეთი 7000 სიახლეები კარგია თუ რა თქმა უნდა კარგია ეს ცulis იმ რაღაც სტატიკურ მდგომარეობას და გადაყავხარ უფრო დინამიკაში, როდესაც კონკურენცია და მეც სწავლობ და მეც ისეთ სამეცნიერო დონეებზე გავიდა ახლა თვითონ ენერგია რომ ალბათ არნახული უნდა იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ისტორიულად ეს ემპირიული ცოდნა მოდის, გროვდება და მას დღეს სამეცნიერო ახსნაც გააჩნია, იგივე ქვევრს, იგივე საწნახელს, თუნდაც იგივე ტექნიკურ შესრულებებს რაღაცებისას, მაგრამ მაინც მეცნიერების განვითარება თავის სიტყვას ამბობს და ახალი ტექნიკური მიდგომები ღვინის სტილისტიკასთან საერთოდ ახალ მარგალიტებს გამოავლენს ხოლმე ესეთ მომენტებში. და ეს კონკურსი ციახლეს ძიება ამ შემთხვევაში? ეს კონკურსი უფრო ძიება იმისი, რამდენად ალბათ დახელოვნებულია ის ადამიანები, ვინც ამ ღვინოების უკან დგას, როგორც ყველა კონკურსი. ეს იქნება ინდივიდუალურად შეუძლია ადამიანს, რომელსაც აქვს თავისი წარმოება, თუ კომპანიებმა უნდა მიიღო მონაწილეობა, ან ის თუ არა რანჟირება, ანუ როგორ ხდება ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება, ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა? წარმოებული, რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ზუსტად მაპატიეთ ალბათ და მაპატიებენ კონკურსის ორგანიზატორები, თუ არის რაღაცა ლიმიტი, მინიმუმი და უშოთ ღვინის რაოდენობის, ეს არ ვიცი, მაგრამ არსებობს კონკურსები, სადაც მინიმუმი ლიმიტის დაწესება ხდება ხოლმე და ამის ქვევით თუ გაქვთ ღვინის რაოდენობა, იქ მიღების უფლება არ გაქვთ. ანუ სხვადასხვა კრიტერიუმები აქვს ნებისმიერ კონკურსს. თვითონ კონკურსების ისტორიაში ხო კრიტერიუმები ახლა შეფასების და დაუშვა დაშვების კრიტერიუმებიც არის სხვადასხვა, ხო? ასევე კრიტერიუმებია სხვადასხვა დეგუსტაციის დროს. გარდა ლონდონის ვაინ ჩალენჯის, ხო, ეს ინგლისურად ვიტყვი, მაპატიეთ, ქართული თარგმანი არც ვიცი როგორ არის ამ იმის. ძალიან პოპულარული, ალბათ ერთ-ერთი პირველი თუ პირველი არა კონკურსია მსოფლიოში, ხო? მქონდა პოლიტიკა, რომ დეგუსტატორებს უნდა ცოდნოთ ღვინის ჯიში, ანუ ყურძნის ჯიში, რომ ის განსიყო დამზადებული ღვინო და წელიწადი. ეს მინიმალური ინფორმაცია მაინც უნდა ყოფილიყო. სხვა დანარჩენ კონკურსებს დღესაც კი საერთოდ ბრონ დეგუსტაცია, არ ჯიში იცი, არ წელიწადი შეიძლება იცოდე. და ნუ აი ვიცი, ეს კონკურსი განსხვავებული იქნება ამ კუთხით, გარდა ამისა აქ თვე დავამატებ, რომ ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის უმაღლესი პატრონაჟით გამართება ეს კონკურსი და განსხვავებული იქნება თუ არა და თქვენ ახსენეთ დეგუსტაცია და ასევე ცნობილია, რომ 20 ავტორიტეტული დეგუსტატორი დაესწრება აი ამ პროცესს. განსხვავებულობას რადიკალურს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ ისეთი განსხვავება იქნება, რომ ალბათ მისი თვისობრიობა და ხარესის სიმაღლე ამ ჩატარებული და ქვეყნის წარდგენის ის კუთხე, როგორც ეს კონკურსი წარადგენს ამ ქვეყანას, ხო, იქნება მართლა უნიკალური. ამის მომსწრები ჩვენ გავხდებით ამ დროს. გაიცემის მეორე ნაწილში გავაგრძელებთ უკვე ამ თემაზე საუბარს, რეკლამის დროა. ეს არის სტილის არხი, რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. დაბით პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო თემაზე. საქართველოში პირველად გამართება ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების ევრაზიის ქვეყნების საერთაშორისო დეგუსტაცია კონკურსი
საქართველოს ღვინის სამშობლო. რატომ არის ღვინის სამშობლოსათვის ასეთი ტიპის ღონისძიებების ჩატარება მნიშვნელოვანი და მონაწილეობის მიღება? ამის შესახებ ჩვენ საუბრობთ ჩვენ სტუმართან ერთად, ლადო უზუნაშვილთან, რომელიც არის ენოლოგი, მეღვინე, საერთაშორისო დონის კონსულტანტი და ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის მქონე ადამიანი. ბატონ ლადო, ჩვენ საუბრობთ ღვინის ფილოსოფიაზე, ღვინის ისტორიაზე. ამბობენ, რომ კარგ ღვინოს ისევე როგორც ადამიანს აქვს თავისი სამშობლო და ის მშობლიური მიწის არომად სამუდამოდ ითვისებს. საუბარია, შეგვიძლია თუ არა იგივე ვთქვათ ქართული ღვინის შესახებაც? ეს რომ არ გითხო, ალბათ უფრო ანომალია იქნებოდა. ანომალია იქნებოდა ყველა ის შემთხვევა, თუ ნებისმიერი კლასიკური თუ თანამედროვე მეღვინეობის ქვეყნები იგივეს არ გამოიმეორებდნენ. ამის წინაპირობა უბრალოა, ძალიან ძალიან ბუნებრივია და ძალიან ისეთია, რა ქვია, ასე გარდაუვალიც კია ნებისმიერ რეგიონისთვის, ნუ ღვინოზე საუბრობ და ღვინოზე ღვინ შემოვთარგლები. მსგავსად არის ძალიან ბევრ სხვადასხვა დარგებში, ხო? ღვინოს რა აყალიბებს? რა ქმნის ღვინოს? ღვინოს ქმნის ჩიში. რა ქმნის კარგ ღვინოს? დიახ. Ну, კარგამდე ჯერ მივიდეთ. კარგამდე მივიდეთ, ჯერ ღვინომდე უნდა მივიდეთ. ღვინოს რა ქმნის, კი ბატონო? ღვინოს ქმნის ჯიში. მეორე კომპონენტი ამ ჯიშის დარეგიონების ადგილი, აი ეს ზონა, სადაც ეს ჯიში იზრდება. მერე მიკრობიოლოგია, რომელთაც აი ეს ეკოსისტემის შეცვლის მომენტში, როცა დაიჭირდა ყურძენი და ჰაერიდან ეს მიკროფლორა ხდება უკვე ყურძნის წვენში და იწყებს ამ წვენის კონვერტაციას, ასე ვთქვათ, გარდაქმნას იმაში ღვინოში. და მეოთხე, ეს კრიტიკის ხანდახან ყველაზე მწვავე საგანი, მეღვინე. ღვინის უკან ვინც დგას. ოთხივე საერთოდ გემოვნებაზეო არ დაუბენო, მაგრამ როგორც ხდები ღვინის შემთხვევაში არის, ხო? როგორც ყველაფერს ხვა რამეებში, ხო? მე ვიტყოდი, რომ არის ის, ხა ვერ წავშილთ ხო რაღაც მარადიულ ფასეულობებს, რაღაცებში ვერ წავშილთ რაღაც სტანდარტებს, რომელთაც საცოცხლოს უცხოვრია და კიდე იცხოვრებს, ხო? არის ძალიან კაი გამოთქმა რა, ზოგიერთისთვის ღვინო ჯერ კიდევ ამჟავებული ყურძნის წვენიაო. ჩვენ არ საუბრობთ იმაზე, რომ მიაყენო შეურაცხყოფა ღვინოს და ასე ვთქვათ, დამჟავებული ყურძნის წვენი დაარქვა, ხო? აქ არის საუბარი ძალიან სერიოზულ მეცნიერებაზე, ტექნიკურ გადაწყვეტილებებზე, ძალიან სერიოზულ კულტურულ ასპექტებზე, გემოვნებაზე, ვინ ხარ, სათხარ, რა კლიმატში ცხოვრობ, რანაირი სამზარეულო გაქვს, ხო? ამ ყველაფერზეა საუბარი. და პლუს ამას ისე დაუბრუნდები მოთ კომპონენტს, რაც ქმნის ღვინოს, ოთხივე ცვლადია. ჯიში რეაგირებს წლის და რეგიონების პირობებს, ასევე რეაგირებს ნებისმიერი მიკრობიოლოგიური ცვლილების ფაქტორებს, ასევე რეაგირებს ვის ხელში მოხვდა, ხო? რაც შეეხება რეგიონს, რეგიონები ხა წარმოიდგინეთ, მევენახეობა იწყება, როდესაც მთავრდება გამყინვარების პერიოდი და ეს ყინული უკან იხევს და ადამიანი იწყებს დასახლებას და ასე ვთქვათ, ისეთ მეურნეობას კიდებს ხელს, ხო? მის მერე კლიმატის ცვალებადობებს როგორც ცნობს. გარდა ამისა, საინტერესო არის ისტორიული კონტექსტიც, არა, გემოს ცვლილებაზე და თქვათ მიდგომაზე, კლიმატის პირობებში თვითონ და ისტორიულ ალბათ კულტურულ მომენტებს მოიაზრებთ, ხო? აი ზუსტად არის გადამული, თუნდაც ის დიეტას ჩვენ რატომღაც აღვიქვათ რაღაცის აგძალოს, რომ არ მივირთვათ. დიეტა თავში მოიაზრებს იმ რაციონს, რაზეც აი ბიოდინამიკა განვითარდა კონკრეტული მოსახლეობის, ხო ასე? ეს ბიოდინამიკაზე ჩვენ შტაინერ უნდა გვიწერა სულ ახლახანს, მაგრამ თუ გადავხედოთ ქართული, მას რა ქვია, კულტურის ისტორიის ჯულის კანონის ბიოდინამიკა, ხო? სად რა უნდა მოიყვანო, როგორ უნდა მოიყვანო, როგორ ჩაიცვა, როგორ უნდა მიირთვა და რა დროს უნდა მიირთვა, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი ეჯვარებოდა გემოვნებებს ისტორიის განმავლობაში და პლუს ეს კლიმატოლოგია დაუშვათ იმ ჯიშების გავრცელებასთან ერთად. თქვენ თუ საუბრობთ ქვეყნიში, იგი საუბრობ, მე არ ვარცხდები ჯერჯერობით ქვეყნის ფარგლებს, ქვეყანა, სადაც ამხელა ისა რა ქვია, მიკროკლიმატები ამდენი რაოდენობა, ხო, აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ ის ხალხი, ვინც გამოიყვანდა იმ ჯიშებს, რითაც ჩვენ ახლა ძალიან ხმამაღლა ვტრაბახობთ სამართლიანადაც და შეუფარდებდა იმ მიკროკლიმატებს, სადაც მის სამზარეულო იყო, მისი იგივე გავიმეორებ, დიეტა ჩამოყალიბდა, ხო?
მისი ცხოვრების სტილი იყო, როდის უნდა დაეკრიფა, როდის უნდა დაერჯა, როდის უნდა გაეკეთებია. და როგორც სპეციალისტისგან საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რამდენად პოპულარულია ქართული ღვინო მსოფლიო ბაზარზე და თქვენ გაქვთ გამოცდილება? პოპულარობაზე ჯერ ძალიან ადრეა საუბარი, ძალიან ადრეა საუბარი. მაშინ იცნობენ თუ არა? კი, უკვე ფართოვდება ის წრე, რომელმაც მიიღო ქართული ღვინო და უკვე მათ ცნობილებაში კიდევ ერთი რაღაც გაჩნდა სიახლე, რომ თურმე არსებობს ქვეყანა, რომელიც არა მარტო ღვინოს ფლობს და ღვინის ისტორიას, არამედ თვითონ არის ამ კულტურის სათავე. და იქიდან დაინარჩუნებს თქვა აი ამ პოზიციებს. ნუ ყოველ შემთხვევაში უნდა შევინარჩუნოთ, ჩვენ ახლები ვართ. ახლები ვართ და უნდა შევინარჩუნოთ. შევინარჩუნოთ ისტორიის განმავლობაში, ხო? თუ გადახედავთ ძალიან დიდ კულტურებს, როგორც არის ესპანეთი, სამხრეთ იტალია, იგივე სიცილია, კიპროსი, ახლო აღმოსავლეთი, სადაც რელიგიური ომების გამო ესპანეთში 400 წელი გაჩერდა მეღვინეობა, ხო? ამ პატარა ქვეყანას წამით არ შეუჩერებია მისი ეს დიდი ტრადიცია და რაც აერთიანებს პრექრისტიანულ და ქრისტიანულ კულტურას, ეს ერთადერთი ხაზი რაც არის, ეს არის ვაზი. ვაზით შემოდის ქრისტიანობა და ვაზით ვართ ისევ ქართველები, ხო? აი ამ პასუხისმგებლობის ფონზე მე მგონი რომ ის კატასტროფები რაც დაემართა ქართულ ვას ისტორიის მანძილზე, ეს იყო რელიგიური ომები, მერე ფილოქსერას შემოსვლა, მერე საბჭოეთი, საბჭოეთმა დაგმართა ჩვენ, იყო აბსოლუტური კატასტროფა. ანუ ვაზის ისტორია, ჩვენი ქვეყნის ისტორია, როგორ განმეორდები კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ქართული ვაზის ისტორია ძალიან გავს საქართველოს ისტორიას, იმიტომ რომ ცნობილია, რომ როდესაც ჩემოდიოდნენ უცხოელი დამპყრობლები, ერთ-ერთი პირველი, რასაც ისინი აკეთებდნენ, ეს იყო ვენახების გაჩეხვა. ერთ-ერთი პირველი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს იყო ეკონომიკისა და კულტურის საფუძველი და ამიტომაც დაუკარგეთ. ანუ დიდ როლს თამაშობდა ვაზი. ეს მოაზრებული და ის არის, აქვია, ასე ვთქვათ, მიღებულია, რომ 1400 ჯიშიდან დავედით 525 ჯიშამდე დაახლოებით აი ამ რაოდენობაზე ამ დანარჩენ და. თქვენ თქვით, რომ ცნობადობა არის მსოფლიოში ქართული ღვინის. ცნობადობა იზრდება, იზრდება, მოდით ესე ესე მივიდეთ. აი, იმისათვის, რომ ამ გიგანტების გვერდით ცოტა ძალავარი ნათქვამი რომ დავდგეთ, მაგრამ ძალიან ბევრი რამ. მე ხო უბრალოდ ჩამონათვალში ვერ მივედი ბოლომდე. სწორედ რომ მეთქვა რა კატასტროფები გაიარა ჩვენმა ალბათ მაგით უფრო უპასუხებ მე თქვენ შეკითხვას კიდევ გამეორდები რა რელიგიური მომენტები ფილოქსერას შემოსვლა საბჭოეთი 90-იანი წლები და შეიძლება დღესაც უყურებდეთ ჩვენ ერთ-ერთ ძალიან ცუდი ტენდენციის განვითარებას რაოდენობრივ ზრდას რომელსაც უნდა სერიოზული კონტროლი ხარისხი არ მისდევს აი ამ ფონზე როგორც ახლად დაბადებულ ძველ კულტურას, ახლა დაბადებულ სხვების თვალში, ხო? დიდი შანსი გვაქვს ორივეს. ან დავკარგოთ ცნობადობა და პატივისცემა, ან და გვაღიარონ კიდევ ერთხელ როგორც არ ამარტო ღვინის სამშობლო, არამედ მართლა ღირსეული ღვინის წარმოებული. ანუ რაოდენობას ხარისხი არ პასუხობს ამის თქვა კიდათ. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არის, მაგრამ შეიძლება გაჩნდეს ის მომენტი, როდესაც აი ამ სწრაფმა განვითარებამ შეიძლება დაგვაზიანოს. ამიტომ რაოდენობრივი შეიძლება გამოდგეს მტერი თვისობრივისა, როგორც ბატონო, თქვენ ახსენეთ 4 კომპონენტი რაკმნის კარგ ღვინოს, თუმცა თქვით რომ რაკმნის ღვინოს, ასეთი ფორმულირება ქონდა ჩვენს კითხვას და ერთ-ერთი კომპონენტი ეს იყო მეღვინე. დღეს რა ხდება? აი ჩვენ საუბრობთ ცნობადობის ამაღლებაზე, თქვენ საუბრობთ იმ რისკებზე. პრინციპში რაღაც ბეწვის ხიძზე გადის დღეს, ხო? ღვინის ისტორია, საქართველოს ღვინის ისტორია, თქვენი საუბრიდან გამომდინარე. ბეწვის ხიძზე ალბათ გადავჭით მაგ ბეწვის ხიძზე. ბეწვის ხიძის ბოლოში კი გავედით. ძალიან ფართე, ასე ვთქვათ, შარა გადაიშალა ჩვენს წინაშე და ამ სრულობას უნდა მივცეთ თავისი ხასიათი. და მართებულობა ხასიათისა. დიახ, თქვენ ასე გამოცდილება. საქართველოში დღეს არის ორი მიმართულება, ხო, ტრადიციული მეღვინეობა, ძირითადად რითაც ქვეყანა, ასე ვთქვათ, არის მდიდარი და გვაქვს ძალიან სერიოზული თანამედროვე მიმართულებაც. ეს ორი ერთმანეთს ძალიან სერიოზულ კომპლიმენტებს უკეთებს. ერთი რომ ღვინის სამშობლოა და ეს შეიძლება გამოდგეს როგორც ლოკომოტივი და პლუს ეს არა ორდინალური სტილი. ლეგენდაც კარგია, ალბათ. ფაქტია, თქვენ წარმოიდგინეთ მარკეტინგი დაწერილი გვაქვს ჩვენ. არ დავამახინჯოთ, არ გავაფუჭოთ რა, უბრალოდ აი ეს არ შეურაცხყოთ. ამის თან მარკეტინგი ხალხი იგონებს ისტორიებს, რომ ბრენდის უკან იდგეს და შეურაცხყოფაში რას გულისხმობ? არ უნდა გავფანატიკდეთ ერთი. თავში არ უნდა აგევარდეს. მეორე, ძალიან ყურადღებით უნდა მივაქციოთ, ვიყოთ იმ ყველაფრისადმი, რაც ხელში გვაქვს და ესე რაღაც ეიფორიაში არ უნდა გადავარდეთ და არ უნდა დავარგვეთ. იგივე ხარისხი თუნდაც ისე დავბრუნდეთ, ხო? ხარისხზე როცა საუბარი
რა პარამეტრია ხარისხი, ხო, ყოველთვის მაქვს ხოლმე ესეთი ახსნა. ერბოკორს გააკეთებ ადამიანი თუ საციებს, ხო, ორი ხარისხიანი უნდა იყოს. მაგრამ კლასით და კომპლექსურობით და მისი გემოვნური თვისებებით, ხო, მეორე უკეთესია. ასევე ღვინო შვილო შეიძლება იყოს ძალიან იაფი, მაგრამ ძალიან მაღალ ხარისხიანი უნდა იყოს მისი შესრულებით. მისი წარმოების კულტურა უნდა იყოს ძალიან მაღალ ხარისხიანი. მაგრამ მეორეა უკვე რამდენად კომპლექსურია მისი გემო და რამდენად მაღალი ღირსებების მატარებელია, ვინო. აი აქ არის უკვე მთელი კონკურენცია და კონკურენციის ნიშა. თქვენ რა ტიპის ღვინო გიყვართ, ანუ ეს რომ ღვინოს ანიჭებთ უპირატესობას? კარგი ღვინო ყველა კაია. მაინც აი გეკნებოთ რაღაც გამონაკლისი გამორჩეული. არ ჩემ ჯიშებიდან ალბათ ხა არ ვიცი, ძალიან ბანალური შეიძლება გაიჟღოს, მაგრამ ეს საფეროს არაფერზე არ გავცვლიდი რა. გასაგები. აა კახურწვანეს თეთრებიდან. და კიდევ ერთი სამწუხარო ჩვენი დრო იწურება, მართლა საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მე მგონი უფრო მეტი იყო ვიდრე უბრალოდ აქამდე ღვინოზე საუბარი, საუბრობდით ვაზის კულტურაზე და რა თქმა უნდა ღვინის ფილოსოფიაზე. ბატონ ლადო, არსებობს მრავალსაუკუნოვანი კულტურა და საქართველო არის ქვეყანა, სადაც ადამიანმა ველური ვაზი გააკულტურა და გააშინაურა, მაგრამ თუ არსებობს, გარდა იმისა ღვინოს მოყვანის გარდა, თუ არსებობს თქვათ განსაკუთრებული წესები, იგივე რაც ჩვენი ტრადიციიდან მომდინარე, თქვათ ღვინის მოხმარება, თქვათ იგივე საკვებთან ღვინის შერჩევა ან რაოდენობა, თქვათ როგორც თქვენ მეღვინემ ასეთი გამოცდილების მქონე ადამიანმა, აი რა შეგვიძლია რომ დამატებითი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ მსმენელებს, აი მოხმარების კულტურასთან დაკავშირებით? მოხმარების კულტურა არც შემთხვევაში ისე და ისე არ უნდა იყოს რაოდენობაში გადათარგმნილი, ხო? მოხმარების კულტურაში უნდა იყოს უფრო ღვინის როგორც შენი ცხოვრების კულტურული ნაწილის, საზოგადოებრივი ცხოვრების რაღაც ელემენტად უნდა ვაქციოთ, ხო? მე ესე მიმაჩნია. თვითონ ღვინის მომენტი სოციალურ ცხოვრებაში რაღაცა ცოტა-ცოტა სხვანაირად გადავთარგმნით ჩვენ და უფრო რაღაც უფრო სხვა იმით წავედით, ხო? რელაქსანტია. ძალიან სერიოზული. ძალიან სერიოზული ფსიქოტროპული თვისებები აქვს. სწორი გამოყენებით, რა თქმა უნდა. თუ გადაჭარბდა, იქ უკვე სხვა ეფექტებია, ხო? ისევ ბატონო? არა, დიასტოლეთ და ისევ დაუბრუნდები სოციალურ კულტურულ მომენტებს. აა ბოლო-ბოლო ქრისტიანულ ქვეყანა ვართ. უნდა ვაღიაროთ ეს, რომ ღვინის გარეშე ჩვენი არსებობა წარმოუდგენელი იქნებოდა. და ძალიან ცოტად რო გვაქვს და ძალიან მოკლედ ისევ ამ კონკურსზე დაუბრუნდებით, რას ურჩევდით თქვენ კონკურსში მონაწილეობის მიმღებთა მსურველებს თუ ესე? ისევე როგორც ყველა კონკურსში მონაწილეობის მიღების მსურველს, ამ კონკურსშიც ძალიან კარგად უნდა გაიაზრონ მონაწილეობის მიღების მსურველება, რომ ეს კონკურსი იქნება საკმაოდ მკაცრი, საკმაოდ სამართლიანი და საკმაოდ ორიენტირებული. მე ვიტყოდი, რომ ძალიან აი ეს სასტიკადაც კი ორიენტირებული ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. ამიტომ ის რომ თვითონ კონკურსები როგორ არის, იცით, ხანდახან იძახიან რომ ეს პანელში შეიძლება გაძვრეს ჩემს. არ გაძვრება ბატონებო. იქ არის კომისიური კასინჯო კი. ერთგან რომ გაძვრეს ღვინო და უშთ რაღაცა მიიღოს, ეს კონკურსების სიმრავლე ამითაც არის კარგი, რომ მეორე მესამეგან თუ აღარ მოიგეთ და უშთ ისმე და ხო, იმას ყურადღებას აღარავინ აღარ აქცევს. და ამ კონკურსში არ ეწოდინებათ ჟიურის წევრებს, რომელი ქვეყნის ღვინოა? ეს აბსოლუტური ნორმალური მოვლენაა, ხო? მან დისკუსია ამ საკითხზე უბრალოდ იქნება თუ არა ეს კიდევ ერთი ნაბიჯი ცნობადობის ასამაღლებლად. რა თქმა უნდა, ქვეყნის ქართული ღვინის მისი ხარისხის წარმოებლების და პირდაპირ კომუნიკაციის გზა გარეთ უკვე სხვა კულტურებთან, სადაც ჩვენი ღვინის წარდგენა ასე ძალიან მინდა. ის გარეთ და მიიღეთ კონკურსში მონაწილეობა. ყველას მოუწოდებდი, რომ მართლა ყველა მიიღოს აი ამ ძალიან დიდებულ კონკურსში. გამოცდილებას მაინც მიიღებს? გამოცდილებას შეაფასებენ თავიან ღვინოს. კი, გასაგები ადამიანები ვართ, სუბიექტები ვართ და სუბიექტურები ვართ, ბევრი რაც ემოციურ დონეზე ისინჯება ეს ყველაფერი, მაგრამ საშუალო დონეზე არ შეიძლება ამ ხელა შეცდომა მოხდეს, ცუდმა გამოიმარჯოს და კარგი უგანდარჩეს. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ გადაცემის ეს ბლოკი და ეს ნაწილი დასრულებულია. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს სტუდიაში, სტუმრად იყო ლადო უზუნაშვილი, მეღვინე საერთაშორისო დონის კონსულტანტი. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე, თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.